ვისეც ახდნენ ავღანეთში ქართველ ომებს და როგორ შეძლო ჩვენებურთა ლაშქარმა ბაღდადის ციხის აღება. გურგენხანა წოდებული დიდი მეფის თავგადასავალი და შორეულ ყანდაარში ქართველთა საარაკო გმირობების ისტორიას ყველაფერი გელოდებათ გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების ასახით. ჩვენთან. აბა როგორ ხარ გიორგი? როგორ ახარ? ახარ რაღაცა განსაკუთრებულ საქმეა. ახა, ისეთ თერაპიაში არ მიიძინოს მეშინი. მე კიდე გიორგი უკვე ვნახე კულისებში და ერთი თემა ვთხოვე და დამპირდა რომ იქნებაო. აუცილებლად. და მე რაღაც შორის ამ საქმეში დაგეხმარება ამერიკაში მოღვაწე ქართველი მეცნიერი ნაპოლეონის საუკეთესო მცოდნე ალექსანდრე მიქაბერიაზე და ამ თემაზე მუშაობას აუცილებლად დავიწყებთ. როგორც გახსოვთ, ხელოვნების სასახლე პალიტრაელთან ერთად ახორციელებს პროექტს ქართველები მსოფლიო ისტორიაში 12 ტომეული, რომელიც მოიცავს ამბებს მთელ მსოფლიოში ჩვენებურების ხვაწზე, წვრილზე და ღირსშესანიშნავ კვალზე. ამ სერიის მეორე ტომი უკვე გამოცემულია და აქ არის ამბები ეგვიპტის, სპარსეთისა და ავღანეთის ქართველებზე და აქ საუბარია ერთ-ერთ სახელოვან ქართველ მეფე გიორგი მე-11-ზე. როცა ეს პუბლიკაცია ამ წიგნისათვის მოამზადე, სამწუხაროდ არ მქონდა ნანახი ჩვენი კოლეგის, ამასთანავე ისტორიკოსის, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორ კახა კვაშილავას ორი დიდი ნაშრომი გიორგი მე-11-ზე. ახლა ვთქვა საერთოდ რომ გვაჩვენოს ეს წიგნები და ამ ერთ-ერთ ამ ორი ნაშრომიდან ერთ-ერთ წიგში ერთ-ერთ თავს ქვია ესეთი სახელი გიორგი მე-11 სპარსეთში ბრძოლა საქართველოსათვის. როცა ეს ნაშრომი წავიკითხე, მივხვდი რომ ეს არის ამბავი, რომელიც ჩვენს მაყურებელს აუცილებლად უნდა მოუყვე, რადგან ეს არის თავგადასავალი კაცისა, რომელიც სამშობლოდან შორს სამშობლოსათვის იბრძოდა. მაშასე ახლა ეკრანზე გამოჩნდება გიორგი მე-11. ეს არის სახელოვანი ქართველი მეფე, იგი თორნიკე ტყემალაძე დახატა იმ შემორჩენილი ძალიან დაზიანებული გამოსახულებისა და თანამედროვეთა მიერ შემორჩენილი აღწერილობების მიხედვით. საკმაოდ რისხანე გარეგნობა აქვს გიორგი მე-11-ს. ის იყო საკმაოდ იმპულსური და ფიცხი ხასიათის მამაკაცი, თუმცა ამ რისხანებას თავისი მიზეზი ჰქონდა. 1698 წელს გიორგი მე-11 ირანის წინააღმდეგ აჯანყდა, თუმცა ეს აჯანყება მარცხით დამთავრდა, რადგან გიორგი მე-11-ს ადგილობრივმა ფეოდალებმა უღალატეს, არც ოსმალეთიდან შეპირებული დახმარება მოვიდა და მოკლედ, როგორც გითხარით, აჯანყება დამარცხდა. მართალია, გიორგი მე-11-ს წარმატებას ვერ მიაღწია, მაგრამ სპარსეთმა ქართლის დამორჩილება მაინც ვერ შეძლო და ირანის ახალ მმართველს შაჰ ჰუსეინს ურჩიეს, რომ გიორგი მე-11-ს შერიგებოდა, მისი სამხედრო ცოდნა და ქართველთა ძლიერება იმპერიის სასარგებლოდ გამოიყენებინა და არა დაპირისპირებაში. მართალი გითხრათ, გიორგისაც აწყობდა ეს შერიგება, რადგან მას ქართლის მეფობა ჩამორთმეული ჰქონდა და ეს იყო შანსი დაებრუნებინა ტახტი და გაეგრძელებინა ბრძოლა სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის და 1696 წელს იგი დათანხმდა ირანის შაჰის მოთხოვნას და წავიდა სპარსეთში თავის ამალასთან ერთად. რა მოხდა ისპაჰანში და რა შესთავაზეს ქართველ მეფეს ირანის დედაქალაქში, მოდით ამის შესახებ ისტორიკოს კახა კვაშილავას მოუსმინოთ. ბუნებრივია, სპარსეთისათვის ესეთი ენერგიული, ძალიან ძლიერი მართველის, ძალიან ჭკვიანი სარდლის ჩასვლა მისივე ფეხით ისპაჰანში ძალიან დიდი საჩუქარი იყო. და თავდაპირველად, როდესაც ის დაიბარეს სპარსეთში, ისპაჰანის ტახტი განიხილავდა რამდენიმე ვერსიას. ერთი იყო, რომ ის უნდა მოეკლათ, სიკვდილით უნდა დაესაჯათ, რადგან განუდგა ირანის შაჰს და ბუნებრივია ეს ისეთი დანაშაული იყო, რომელიც სწორედ ასეთ სასჯელს იმსახურებდა. გიორგიც ალბათ რომ იმედიოდა, ფიქრობდა, რომ მას ან სიკვდილი ელო და ან მეორე ვარიანტსაც განიხილავდა, ეს იყო რაღაცნაირად მოლაპარაკება სულთან სულეიმანთან, მისი გულის მოგება და ისევ ქართლის ტახტის დაბრუნება. როგორც ვთქვი, შაჰ სულთან სულეიმანი ძალიან კეთილგანწყობილად დაუხვდა, რადგან მას უუმრად გარკვეული რაღაც სისხლის დაღვრის გარეშე ჩამოუვიდა მისი ერთ-ერთი ძალიან დიდი მოწინააღმდეგე.
წელიწად ნახევრი შემდეგ სპარსეთში ჩასვლიდან მას შესთავაზეს ქირმანის პროვინციის ბეგლარ ბეგობა. სხვა გამოსავალი არ იყო, ის უნდა დათანხმებულიყო და დათანხმების პირობად გიორგი მე-11-ისათვის ის იყო, რომ მას შესთავაზეს, შენ თუ ქირმანში პრობლემებს მოგვიგვარებ, ისე უკან ქართლის ვალობას დაგიბრუნებთ და ქართლშივე დაგაბრუნებთო. ქირმანი საკმაოდ რთული რეგიონი იყო, ის რთული იყო როგორც ეთნიკური შემადგენლობით, ასევე რელიგიური დაპირისპირებები ძალიან აქტიური იყო ქირმანის რეგიონში. აქაურები ფაქტიურად ირანის შახს არ ემორჩილებოდნენ, ამიტომ როგორც მოისმინეთ, ჰუსეინი პირობას იძლეოდა, თუ ქართლის მეფე სიტუაციას ქირმანში დაალაგებდა, ის აუცილებლად მას ტახტს დაუბრუნებდა და უკან დაბრუნდებოდა ჩვენი მეფე. ამდენად საკუთარი სამშობლოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის მებრძოლ ქართველ მეფეს ახლა ირანის სიმშვიდისათვის უნდა ებრძოლა. გიორგი უდიდესი ძალაუფლებითა და პატივით აღჭურვეს, მას დაუქვემდებარეს მთელი ჩრდილოეთ ირანი ქაბულამდე. ასე რომ ძალიან მალე ქართველმა მეფედ ყოფილმა ქერმანში წესრიგი აღადგინა, თუმცა შეასრულა თუ არა ირანის შაჰმა თავისი პირობა, მოდით ამის შესახებ კვლავ ისტორიკოს კახა კვაშილოვას მოუსმინოთ. გიორგი ელოდება პირობის შესრულებას, მაგრამ შაჰ სულთან სულეიმანი ყოყმანობს. მას არ უნდა ეს ხისტი, ეს ენერგიული პოლიტიკოსი დააბრუნოს იქ, საიდანაც რამდენიმე წლის წინ გამოიყვანა. და ამ ვითარებაში ირანისთვის დგება ძალიან ხელსაყრელი მდგომარეობა. ეს უკავშირდება ყანდაარის პროვინციას. გიორგი დააბრუნეს ქართლის მეფობა ოღონდ ნომინალურად, მაგრამ უთხრეს, რომ შენ ქართლში წახვალის შემთხვევაში თუ კიდევ ერთ კაკ საქმეს გაგუკეთებ და ყანდაარს დაამშვიდებ. რა თქმა უნდა, გიორგის ეს აღარ უნდა და ის ძალიან კაცრად შეპასუხა ირანს, მაგრამ საბოლოოდ მის ირგვლივ არსებულმა დასმა, ქართველთა დასმა ურჩეს, რომ ჯობია მოდი კიდევ ერთი ეს საქმე გავაკეთოთ და შემდგომ შაჰი შეასრულებს ჩვენს პირობას. ყანდაარს საკმაოდ დიდი სტრატეგიული დანიშნულება ჰქონდა. ეს იყო ქალაქი, რომელიც აკონტროლებდა სამ გზას, სამი მიმართულებით მიმალ გზას. ეს იყო ირანისაკენ, ეს იყო ოზბეკთა სახანოებისაკენ და ეს იყო ინდოეთისაკენ მიმალ გზას. ვინც ყანდაარში ბატონობდა, ის ბატონობდა სწორედ აი ამ გზებზე. აბა, ეხლა გამოჩნდება კადრები. ეს არის ქართველი ჯარისკაცები, რომლებიც იბრძვიან ავღანეთში. არის გესმით თუ არა ხმები და ქართული საუბარი. ჩვენი ბიჭები იბრძვიან ავღანეთში საერთაშორისო ტერორისტების წინააღმდეგ, სამშობლოდან შორს სამშობლოსათვის, და სხვათა შორის ისტორია გარკვეულ წერალს მეორდება. სწორედ ასე იყო გიორგი მე-11-ეც, რომელიც, როგორც გითხარით, სამშობლოდან შორს სამშობლოსათვის იბრძოდა და სიმბოლურია, რომ ქართველები ავღანეთში ფაქტიურად იმ ნაკვალევს გადიან, რომელიც ჩვენმა სახელოვანმა ქართველმა მეფემ გაიარა. მაშასე 1703 წელს მეფე გიორგი ქართველთა და სპარსთა 24,000-იანი ლაშქრით ავღანეთში შეიჭრა. მან დაამარცხა აჯანყებულები, შეიპყრო მათი ბელადი და შაჰის კარზე გაგზავნა ისპაჰანში. გიორგის ავღანეთში მშვიდობის დამყარება არ გასჭირვებია, საამისოდ მისი ავტორიტეტიც კი საკმარისი აღმოჩნდა. ახალი გუბერნატორის დანიშნვით გაოცებულ ავღანებს აღნიშნავს თანამედროვე ისტორიკოსი, რომლებმაც იცოდნენ ამ პიროვნების დიდი სიმამაცე და სიმკაცრე, წინააღმდეგობის გაწევა არც კი უფიქრიათ და ქართველ მეფეს ყანდაარის კარები უბრძოლველად გაუხეს. სხვათა შორის, როგორც პროფესორი ილია ტაბაღუა აღნიშნავდა, მან მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში იმოგზაურა ავღანეთში და მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში ახსოვდათ გიორგი მე-11-ის სახელი ავღანებს და ამის შესახებ ჩანაწერებია შემორჩენილი. კიდევ ერთი საინტერესო ცნობა მინდა გითხრათ ამ ქართველი მეფის შესახებ. ოფიციალურად გამოსულმანებული გიორგი მე-11 საკუთარი ქვეყნის ქრისტიანულ სიწმინდეებს არ ივიწყებდა. მან ტყვეობიდან გამოიხსნა ოქონის ხატი, 2000 თუმანი გაუგზავნა გოლგოთისა და ქართველთა ჯვრის მონასტერს შესამკობად და მოსავლელად. გიორგი მეფეს ავღანეთში ბოლო ღალატით მოუღეს.
ბრძოლის ველზე ქართველების მიერ არაერთგზის დამარცხებულმა და ძლეულმა სარდალმა მირვეისმა საბოლოო ჯამში მაინც მუხანათობით გაიმარჯვა. 1709 წელს მან ყანდაარის სიახლოვეს რამდენიმე სოფლის აჯანყების ინსცენირება მოაწყო. გიორგი მე-11 ამ პროვოკაციას წამოეგო და ამ სოფლების დასამშვიდებლად 3000 კაციანი ქართული ლაშქარი გაგზავნა. თავად კი მირვეისის მიერ მის საპატივცემულოდ გაშრელ სუფრაზე მცირერიცხოვანი ამალით წავიდა. სანამდის ის არი ჰქონდა, არც ერთი არ დააცდინა. რა ის არი დაელია, გაიკრა ხმალსახელი, როგორც დევი, ისე იბრწოდა. ასე გვიყვება მემატიანე მეფის ბოლო ბრძოლის ამბავს. მტერმა სიმრავლით გაიმარჯვა და ქართველები ერთიანად ამოწყვიტეს. როცა მეფის უსულო სხეულს გასინჯვა და უწყეს, მის ჯიბეში ფსალმუნების წიგნი და გულზე ჯვარი იპოვნეს. როგორ აფასებენ თანამედროვე ისტორიკოსები გიორგი მე-11-ს, იგივე გურგინ ხანის მოღვაწეობას, მოდით ამის შესახებ კვლავ ისტორიკოს კახა კვაშილავას მოუსმინოთ, რომელიც აფხაზეთიდანაა და რომელიც ჩვენ სწორად შენიშნე. საქმე ესეთი ლექსი, ეს ისტორიკონები საქართველოს შენ მიმოქცა შვილი და საკარგავი. მართალია ეს ლექსი მე-20 საუკუნის მოვლენებზე ითქვა, მაგრამ ძალიან უხდება აი ამ პერიოდსაც და გიორგი მე-11-ს, აი გიორგი მე-11 მისი დასით, მისი ძმებით, მისი ძმისშვილებით ირანში, შორეულ ავღანეთში იბრძვის იმისათვის, რომ საქართველოსში გაკეთდეს ქართული საქმე. აი ჩვენ ვიცით ვახტანგ მე-6-ის რენესანსი, ხო? აი ვახტანგ მე-6-ის მოღვაწეობის თითქმის 20-წლიანი პერიოდი საქართველოსში აღდგენილი კულტურა, მოწესრიგებული სამართალი, წიგნის გამოცემა, სტამბის შემოღება, ეს არაფერი არ იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო გიორგი მე-11 მისი ქართული დასით და ამას გრძნობდნენ სპარსელებს, გრძნობდა შაჰ სულთან სულეიმანიც, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებდა. სხვათაშორის გურგი ხანის შემდეგ კიდევ ერთ სახელოვან ქართველზე მინდა გესაუბროთ. მე ეს ადამიანი ძალიან შემიყვარდა. ამჯერად ავღანეთიდან შორეულ ერაყში გადავინაცვლებთ და ერაყის უკანასკნელ მამლუქ გამგებელზე მოგიყვებით. მე ხლავთ ხო საერთაშორის გაჩვენოთ ეს კაცი, ის დაუთ ფაშად გარდაქმნილი დავით მანველაშვილი. აი აგერ შუაში დგას, მისი ერთადერთი გრავიურა არის შემორჩენილი. ქართველი მამლუქი 1774 წელს ქვემო ქართლში ღარიბი გლეხის ოჯახში დაიბადა. მისი მშობლები გიორგი და მარიამ მანველაშვილები ორბელიანების ყმები იყვნენ. 5 თუ 6 წლის დავითი გაიტაცეს, ტყვეებით მოვაჭრა ყაჩაღებმა და სტამბოლში, ოსმალეთში წაიყვანეს გასაყიდად. აქაურ ტყვეთა ბაზრიდან ის 11 წლის ასაკში უკვე გადაიყვა, ის შეუძენია ვინმე მუსტაფა ბექს და ერაყის ქართველი გამგებლისათვის სულეიმან ფაშა ბუიუკისათვის, ანუ სულეიმან დიდისათვის უჩუქნია. სულეიმან ფაშამ კი უკვე რჯულ გამოცვლილი ყურანს ნაზიარები დაუდათ მონათლული დავითი თავის მფარველობაში აიყვანა და მამლუქთა სასწავლებელში მიაბარა. 1817 წლის 22 თებერვალს დაუდი ბაღდადის საფაშოს მართვას შეუდგა. მან საკმაოდ ძიმე მემკვიდრეობა მიიღო და ამიტომაც ეტაპობრივად დაიწყო საფაშოში წესრიგის დამყარება. 1818 წელს მან დალაშქრა ქურთისტანი და ქალაქ სულეიმანიეს მართველად თავისი კანდიდატი დანიშნა. ახლა რატო ვახსენე ქალაქი სულეიმანია? მე საერთოდ ვთქო, გაჩვენოთ ეს ქალაქი, გამოჩნდება ახლა ეკრანზე. ეს არის ქალაქი, რომელიც თანამედროვე ერაყის ჩრდილო-აღმოსავლეთში მდებარეობს. აქ 1,600,000 ადამიანი ცხოვრობს, მაგრამ გეტყვით, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ქალაქი? ეს ქალაქი არის სოფლიოში ერთადერთი ქალაქი, რომელსაც ქართველი კაცის სახელი ჰქვია. მას სულეიმანია, სწორედ ქართველი მამლუქის, სულეიმან დიდი საპატივცემულოდ დაარქვეს. ხომ არ იცოდით, რომ ეს ასე იყო? სხვათაშორის მეც ახლა გავიგე, ახლახან გავიგე ეს ამბავი. სულეიმანი გახდა დაუდის წინამორბედი ქართველი მამლუქი. კიდევ ერთი განსაკუთრებული მოვლენა, რომელიც დაუთ ფაშას მართველობას უკავშირდება, ქართველი ფაშას ინიციატივით 1828-29 წლებში ერაყში პირველი სტამბა
დაარსდა. მის გამართვასა და მუშაობას ხელმძღვანელობდნენ ფაშას მიერ შორეული საქართველოდან მოწვეული საქმის ოსტატები, რომელთაგან ერთ-ერთი სახელი შემორჩენილია და ის არის ცნობილი როგორც მირზა თბილისელი. დაუთის მართველობის ეპოქაში ერაყის ლიტერატურას განვითარების ბწყინვალე ხანა დაუდგა. არაბი მგოსანი შეიხ სალიჰი წერდა დაუთ ფაშას შემდეგ ლიტერატურის შვილებს აღარ დარჩათ იმედიო. სხვათა შორის მე 11 წლის დიშვილი მყავს, რომელსაც სახელად დაუდი ჰქვია. ვიცი რომ ის ახლა საგანგებოდ გვიყურებს და მინდა რომ დაუდივით სახელოვანი და ძლევამოსილი გაიზარდოს, მივესალმები აქედან. ახლა კი მთავარი. ბაღდადის სახელოვან ხელმწიფეს, აი თქვენი აზრით, რამდენად ახსოვდა სამშობლო? საერთოდ როგორ ფიქრობთ, ცნობილ ქართველ მამლუქებს ახსოვდა თუ არა სამშობლო? როგორი არის თქვენი აზრი? ბუნდოვნად ახსოვდათ. ეს არსებობს რომ არ ახსოვდეს, ანუ ეს კითხვა გიჩდება ნებისმიერი დიდი და წარმატებული ქართველის მისამართით. ჩვენც აი ბავშვობაში ფილმებს რომ უყურებდით მამლუქების შესახებ, ალბათ ეს ამბავი ყოველთვის გახსენდებოდა. მინდა გითხრათ, რომ დაუთ ფაშა ამხრივ გამორჩეული ადამიანია, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადამიანი. მანველიშვილს სამშობლოში ძმები, დები, ნათესავები და დედა ჰყავდა. წინვალე ფაშა მათ მოძებნას დღენია და გწილობდა და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მან იპოვნა თავისიანები, იპონა ცვირფასი დედაც, რომელსაც ჩემის აზრით სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და ამაღელვებელი წერილი გაუგზავნა. საბედნიეროდ ეს წერილი შემორჩენილია. ახლა ეკრანზე გამოჩნდება შორეული ერაყიდან დაუთ ფაშას მიერ გამოგზავნილი დედისათვის წერილი და მე ამ წერილს წაგიკითხავთ ერთ ფრაგმენტს და მაინტერესებს თქვენი რეაქცია. ბედნიერი ბაბილოვანის ხელმწიფე, თქვენი ძე დაუთ ფაშა მრავალ მოკითხვას და ნახვის ნატრას მოგიცხნით. მოდი დედაო, შენი ნახვა მსურს. ჩემს უნახაობას ნუ დაიშურებ. რამდენ ხანსაც გენებოს, იმდენ ხანს იყავი. როცა ინებებთ, მაშინვე დიდის პატივით უკან გაგიშვებთ. კაცი ქვეყანაზე მოვა და ვენახს გააშენებს, რომ ნაყოფი მიიღოს. თქვენ ვენახი გაგიშენებიათ და ნაყოფი არ მიგიღიათ. ვითხოვ თქვენი მოწყალე დედობისაგან, თუ შეგეძლოს, წამოსვლას ნუ დაიზარებთ. ჩემთვის ლოცვით მოწყალე დედაო, თქვენი ძე ბაღდადის ხელმწიფე დაუთ ფაშა. დაუდის დედამ, მოხუცმა მარიამ მანველაშვილმა, შორიგზისა და სიბერის გამო შვილთან წასვლა ვერ შესძლო. არ ვინ იცის, რა გრძნობა დაეუფლა ბაღდადის ხელმწიფეს, როცა უარი მიიღო. ვინ იცის, როგორ ელოდა მოხუცებულ მარიამთან შეხვედრას დაუთ ფაშად გარდაქმნილი დავით მანველაშვილი, რომელიც ამ ქვეყნიდან ისე წავიდა, რომ არც ბავშვობის ტკივილის და არც სამშობლოს მონატრების განელება ეღირსა. და ბოლოს, ავღანეთსა და ერაყში მოსამსახურე ქართველებო, ეს გადაცემა შეიძლება ითქვას თქვენ მოგიწვენით, ამიტომ დღევანდელ რუბრიკას იმ ავღანური გამოთქმით დავამთავრებ, რომელიც ამ ქვეყანაში ქართველთა გამოჩენის შემდეგ დამკვიდრდა. ავღანელები სპარსელებთან შედარებით ლომები ვართ, სპარსელები კი ჩვენთან შედარებით ცხრები, ხოლო ქართველებთან ცხრები ვართ, ქართველები კი ლომები არიან ჩვენთან შედარებით. ასეთი იყო ამბები ნამდვილი ლომი ხარ გიორგი, რომელიც ავღანეთისა და ერაყის ქართველი ლომების შესახებ მოგიყვა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო.